მოგესალმებით, ეს არის ქრონიკა 2 საათზე. ახალ ამბებს თამთა გაზაშვილი გაგაცნობთ. გამოშვებაში ნახავთ. ყოფილი რუსი ნაციონალური მოძრაობის კანდიდატი არ იქნება შესაფერისი საქართველოს პრეზიდენტად. ვიქტორ ბოშტინარუს შეფასება ნახეთ იმედის ეთერში. ბაჩუ ახალაია სერგო თეთრაძის წამების საქმესთან დაკავშირებით სააპელაციო სასამართლომაც დამნაშავედ ცნო. სულ რამდენიმე წუთში საქართველოს პრემიერ-მინისტრმა უნდა გააკეთოს განცხადება, ჩვენ მას პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებთ, თუმცა მანამდე. საქართველოს შესახებ რეზოლუციას ევროპარლამენტში კენჭს რამდენიმე წუთში უყრიან იმ შესწორებებსაც, რომელიც ევროპელი კანონმდებლების ნაწილმა დაარეგისტრირა. დოკუმენტი ეხება იმას, თუ როგორ შეასრულა საქართველოს ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულებით აღებული ვალდებულებები. ამ თემის პარალელურად ევროპარლამენტში განცხადებები კეთდება ქვეყანაში მიმდინარე საარჩევნო პროცესებზეც. დღეს კიდევ ერთხელ ისაუბრა პრეზიდენტობის ქალ კანდიდატზე თავდასხმების შესახებ ანა გომეშმა. დეტალებზე უკვე ნათია სოღულაშვილი ისაუბრებს ბრიუსელიდან. ანა გომეში, რომელიც პირადად აკვირდებოდა საქართველოში საპრეზიდენტო არჩევნების პირველ ტურს, კიდევ ერთხელ აცხადებს, რომ ის აგრესია და კამპანია, რომელიც ქალი პრეზიდენტობის კანდიდატის მიმართ მიმდინარეობს, არის მიუღებელი და ეს არ არის საქართველოსთვის კარგი. ანა გომეშის შეფასებით, საქართველოში პირველი ტური ჩატარდა მშვიდ და კონკურენტულ გარემოში. ევროპარლამენტარი ამბობს, რომ საქართველო დემოკრატიულად ვითარდება და ამის დემონსტრირება იყო სწორედ არჩევნებზე. შორიდან ვადევნებ თვალს იმას, თუ რა ხდება საქართველოში. შეშფოთებული ვარ უკიდურესად დაძაბული ატმოსფეროს გამო, რაც გამოიხატება კანდიდატებს შორის სიტყვიერ თავდასხმაში. მიუღებელია ის ბინძური კრიტიკა, რომელიც ქალი კანდიდატის მიმსამართით ისმის. მიმაჩნია, რომ ყველამ უნდა აიღოს თავისი წილი პასუხისმგებლობა განსაკუთრებით ხელისუფლებამ, კანდიდატებმა, მათმა მომხრეებმა და მედიამ. როცა ჩვენ საქართველოში ვიყავით, დავინახეთ, რომ ზოგიერთი ადამიანი სალომე ზურაბიშვილს სიტყვიერად უკიდურესად პატრიარქალური მიდგომით ესხმოდა თავს. პოლიტიკური კრიტიკა ლეგიტიმურია არჩევნებისთვის, მაგრამ საქართველოს ძალიან პატრიარქალური წარსული აქვს და არსებობენ ძალიან პატრიარქალური ძალები. ვფიქრობ, საქართველო ევროატლანტიკური მისწრაფებისა და დემოკრატიული განვითარების თვალსაზრისით სწორ გზას ადგას. არჩევნების პირველი ტური ამის დემონსტრირება იყო. ქართული მხარე ამბობს, რომ ევროპარლამენტარებს აქვს ძლიერი გზავნილები, გარდა ამისა საპარლამენტო უმრავლესობის წევრების განცხადებით ორმხრივ შეხვედრებზე ევროპარლამენტარები ინტერესდებიან, თუ როგორ შეიძლება საქართველოს პოტენციურად აირჩიოს ისეთი კანდიდატი, რომელიც საბჭოთა დიპლომატია. ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ გუშინ სწორედ ევროპარლამენტის ხდომათა დარბაზიდან, სწორედ პლენარულ დარბაზში გაჟღერდა ევროპარლამენტარების დამოკიდებულება ამ არჩევნებთან, კონკრეტულად ოპოზიციის კანდიდატთან მიმართ და მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ გვაქებენ როგორც ქვეყანას იმისთვის, რომ საარჩევნო გარემო შევქმნით თანასწორი, თანაბარი, თავისუფალი და კონკურენტული, ამის მიუხედავად მაინც გაკურვებულები არიან, როგორ შეიძლება საქართველოში პრეზიდენტობის შანსი ჰქონდეს იმ პირს, ვისაც რეალურად ვინც ერთ-ერთი კანდიდატი არის ამ არჩევნებში. რაც შეეხება საქართველოს შესახებ რეზოლუციას, პლენარულ ხდომაზე კენჭის ყრები დაიწყება რამდენიმე წუთში და კენჭს უყრიან როგორც მამიკინსის ანგარიშის პროექტს, ასევე იმ შესწორებებს, რომელიც ევროპარლამენტართა ნაწილმა დაარეგისტრირა. ეს ნადია სოღულაშვილი იყო. ნაციონალური მოძრაობის კანდიდატი ყოფილი საბჭოთა დიპლომატი ვერ იქნება მისაღები საქართველოს პრეზიდენტის პოსტზე. სწორედ ამ შინაარსის განცხადება გააკეთა ევროპარლამენტარმა ვიქტორ ბოშტინარუმ დებატების დროს. რუმინელი პოლიტიკოსის თქმით, მისთვის რთული დასაჯარებელია, რომ რუსეთის ყოფილი ელჩი არის საუკეთესო არჩევანი ნებისმიერი ქვეყნისათვის, იქნება ეს საქართველო თუ სხვა. Georgia and Moldova are key countries for the EU. ჯერა რომ საქართველო და მოლდოვა მნიშვნელოვანი ქვეყნები არიან ევროკავშირისთვის. ამაზე მეტყველებს პროგრესი, რომელსაც ორივე ქვეყანამ მიაღწია, განსაკუთრებით საქართველომ. ამაზე მეტყველებს ქვეყანაში ჩატარებული საპრეზიდენტო არჩევნები. ამასთან გვინდა იმის თქმაც, რომ ყოფილი რუსი ელჩი და ნაციონალური მოძრაობის კანდიდატი ვერ იქნება მისაღები საქართველოს პრეზიდენტის პოსტზე. ამ წუთებში საქართველოს პრემიერ-მინისტრი აკეთებს განცხადებას, როგორც დავაანონსე, ჩვენ პირდაპირ ეთერში ვრთავთ პარტია ქართული ოცნების მთავარ ოფისს. მოგესალმებით მეგობრებო, მინდა
გამოვეხმაურ რეზოლუციას, რომელსაც ევროპარლამენტი დღეს უკრის კენჭს და ამასთან დაკავშირებით გუშინ ევროპარლამენტში გაკეთებულ ძალიან მნიშვნელოვან საქართველოს მხარდამჭერ განცხადებებს. პირველ რიგში სულს მადლობა გადაუხადო ქართულ ხალხს აქტიური მხარდაჭერების, რომელსაც ჩვენი ხელისუფლება მუდმივად ეს არის თავარი სტიმული და ყველა წარმატების საწინდარი, რომელსაც მივახციეთ ევროპარლამენტს. რა თქმა უნდა, მადლობას ვუხდი ევროპარლამენტარებს იმ მხარდაჭერისთვის, რომელსაც ისინი გამოხატავენ საქართველოს და მისი ევროპული ჩემთვის ამაყოა, რომ ჩვენი ხელისუფლების სწორი და ეფექტური მუშაობის შედეგად ევროპარლამენტი საქართველოს უპრეცედენტოდ პოზიტიური შეფასებები მიიღო და ევროინტეგრაციის კუთხით შეფასდა როგორც ყველაზე წარმატებული პროექტი და ხაზი გავუსვა. შეფასდა როგორც ყველაზე წარმატებული. ევროპარლამენტი მიესალმება საქართველოში უკანასკნელი წლების მანძილზე განხორციელებული რეფორმების უწყვეტ კურსს, ქვეყნის დემოკრატიულ და ინსტიტუციურ განვითარებას, ასევე ასოცირების შეთანხმების განხორციელებაში მიღწეულ მნიშვნელოვან პროგრესს, რამაც ევროპარლამენტარების განცხადების თანახმად ქვეყანა ევროკავშირის ერთ-ერთ ძირითად პარტნიორად წარმოაჩინა რეგიონში. ევროპარლამენტარებმა ხაზგასმით აღნიშნეს, რომ უკანასკნელ წლებში საქართველოს სამაგალითო გახდა ევროკავშირთან თანამშრომლობის ყველა მიმართულებით, რომ ჩვენს ქვეყანაში არის მდგრადი დემოკრატია, ხოლო ეკონომიკური რეფორმების და კორუფციასთან ბრძოლის კუთხით საქართველო ევროკავშირის არაერთ ქვეყანას უსწრებს. სხვათა შორის იგივე სადასტურებს უახლოეს რამდენიმე დღის უკან გამოქვეყნებული სოფლიო ბანკის საერთაშორისო რეიტინგიც. კაფიოდ ითქვა, რომ საქართველოს როგორც ევროინტეგრაციის კუთხით მოწინავე ქვეყანას ევროკავშირმა კიდევ უფრო მეტი, მათ შორის ფინანსური მხარდაჭერა უნდა აღმოუჩინოს. ევროკომისარმა იოჰანეს ჰანმა საქართველოს ეკონომიკის დაშტამბეშტავი უწოდა, რაც კიდევ ერთხელ ადასტურებს ხელისუფლების ეფექტურ მუშაობასა და საქართველოს ეკონომიკის მზარ ტენდენციას. საქართველოსადმი ამ მხარდაჭერი პოზიციების გამოხატვის პარალელურად სამარცხვინოდ შეფასდა პრეზიდენტობის ქალი კანდიდატის, ქალბატონ სალომე ზურაბიშვილის მიმართ წარმოებული ბინძური და შეურაცხყოფელი კამპანია. ამავდროულად ევროპარლამენტარებმა, საქართველოს გულშემატკივრებმა და ჩვენმა ნამდვილმა მეგობრებმა გაგვაფრთხილეს, რომ საქართველოს პრეზიდენტის პოსტზე საბჭოთა დიპლომატის არჩევა მიუღებელია. რა თქმა უნდა, მე მწამს ქართული ხალხის და დარწმუნებული ვარ, რომ არ იქნება დაშვებული ქვეყნის პრეზიდენტად საბჭოთა დიპლომატის არჩევა. ვაშაძის კანდიდატად წარდგენა სააკაშვილის მხრიდან რუსეთის ინტერესებთან თანხმდრაში გადადგმული კიდევ ერთი ნაბიჯია. შესაბამისად, რევანშისტების გამარჯვება ყველა იმ მიღწევის კითხვის ნიშნის ქვეშ დაყენებას ნიშნავს, რაც ერთობლივად შევძელით და რასაც ევროპარლამენტი ასე პოზიტიურად აფასებს. საქართველოს თითოეულ მოქალაქეს გასაკეთებელი გვაქვს პრინციპული არჩევანი ტოტალიტარულ წარსულსა და ევროპულ მომავალს შორის. და მე რა თქმა უნდა დარწმუნებული ვარ, რომ ქართული ხალხი აირჩევს პროგრესს და აირჩევს ევროპულ მომავალს. კიდევ ერთხელ მსურს ყველა ქართველს მივულოცო ეს წარმატება ევროპულ ოჯახში დაბრუნების გზაზე. დიდი მადლობა. ეს იყო პირდაპირ ჩართვა პარტია ქართული ოცნების ოფისიდან განცხადება გააკეთა პრემიერ-მინისტრმა. ევროპელი პოლიტიკოსების განცხადებები, რაზეც ამ წუთებში მამუკა ბახტაძე საუბრობდა, გააკეთა ევროპარლამენტში გამართული დებატების დროს. განხილვაში პრაქტიკულად ყველა პოლიტიკური ჯგუფის წარმომადგენლები მონაწილეობდნენ. დებატების დროს საქართველოსა და ევროკავშირის პარტნიორობის გარდა ქვეყანაში მიმდინარე საარჩევნო პროცესების შეფასდა, როგორც უკვე მოისმინეთ, ცნობისათვის ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმების შესრულებაზე ანგარის ევროპარლამენტში სულ რამდენიმე წუთში უყრიან კენჭს. ასოცირების შეთანხმება პოზიტიურად აისახება საქართველოსა და ევროკავშირის ურთიერთობაზე. საქართველო არის იმის მაგალითი, თუ როგორ მუშაობს რეალურად ევროკავშირის საგარეო პოლიტიკური სტრუქტურა. საქართველო მნიშვნელოვან პროგრესს მიაღწია დემოკრატიის კუთხით, რაც მოიცავს თავისუფალ მედიასა და ჟურნალისტიკას. სასამართლო რეფორმით საქართველოს უკვე შეუძლია მრავალ მიღწევაზე ისაუბროს. ბოლო საკონსტიტუციო რეფორმები საქართველოს აქცევს ძლიერი საპარლამენტო დემოკრატიის ქვეყნად. ანგარიში მხარდაჭერა
დაჭერილია საქართველოს და მისი სწრაფვა კონფლიქტების მშვიდობიანი მოგვარებისა და შერიგების საკითხში. ასევე დადებითად არის შეფასებული საქართველოს ძალისხმევა რუსეთთან კონსტრუქციული დიალოგი აწარმოოს და ჟენევის დისკუსიების აქტიური მონაწილე იყოს. ძალიან ბედნიერი ვარ, რომ დღეს ვსჯელობთ საქართველოსზე, საქართველოს პროგრესზე და რეფორმებზე. ჩვენ საუბრობთ ეკონომიკურ განვითარებაზე, პოლიტიკურ თანამშრომლობაზე, გახსნილ ბაზრებზე და მეტ შესაძლებლობებზე. საქართველოში დემოკრატიული პროგრესი არის მდგრადი. საქართველო არის ვარსკვლავი ევროინტეგრაციის კუთხით. ამ ანგარიში არის საუბარი საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე, რუსეთის მიმართ მოწოდებებზე და რუსეთის მიერ საერთაშორისო სამართლისა და ნორმების, აღებული ვალდებულებების დარღვევაზე. ჩვენ მხარს ვუჭერთ საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობასა და სუვერენიტეტს. ვგმობთ რუსეთის ქმედებებს და ეს ამ ანგარიშია ისახა. ჩვენ ვართ მტკიცე და მკაფიო ამ საკითხებთან მიმართებაში. ჩვენ საუბრობთ ორ სხვადასხვა ქვეყანაზე, საქართველოსა და მოლდოვაზე. განსხვავება ამ ორ ქვეყანას შორის სერიოზულია. საქართველო წარმატებით ახორციელებს ასოცირების შეთანხმების რეალიზებას, სამწლიან გეგმას, რომელსაც დადებითად აფასებს ვენეციის კომისია და უვიზო მიმოსვლას. მოლდოვის შემთხვევაში კი არ შეინიშნება არანაირი მნიშვნელოვანი ელემენტი წარმატებული თანამშრომლობის. ზოგიერთ საერთაშორისო რეიტინგში საქართველოს უკეთესი მაჩვენებელი აქვს ვიდრე ევროკავშირის სხვა ზოგიერთ ქვეყანას. მაგალითად, Transparency International-ის მონაცემებით, კორუფციასთან ბრძოლის ინდექსით საქართველო 46 ადგილს იკავებს, რუმინეთი კი 59-ეს. საქართველო მიზანმიმართულად მიიწევს წინ და ჩვენ მას შემდგომ წინსვლაში უნდა დავეხმაროთ. რამდენიმე წლის წინ ბევრი ვერც კი წარმოიდგენდა, რომ თანამშრომლობის ამ ხარისხზე ვისაუბრებდით. ჩვენ მართლაც დიდი გზა გავიარეთ და მივედით იქამდე, რომ საქართველო ასოცირებული წევრია და საქართველოსთვის ღიაა ევროპული ბაზარი, საზღვრები. მე ამ შეთანხმებებს ვუწოდებ ფანტასტიკურ მიღწევებს. ეს შესაძლებელი გახდა საქართველოს მიერ გატარებული რეფორმებით, ქართული ხალხის ძალისხმევით, სურვილით და მონდომებით. ურყევია საქართველოს გზა, არჩევანი და მე დარწმუნებული ვარ, რომ ურყევი იქნება და მტკიცე ევროპის მხარდაჭერაც საქართველოს მიმართ. ეს არის მნიშვნელოვანი და არსებითი თანამშრომლობა. უდიდეს პროგრესს მივაღწიეთ და ყველა წარმატებული ნაბიჯი არის მჭიდრო ურთიერთობის გამოძახილი. ევროპარლამენტი ამახვილებს ყურადღებას ბევრ საკითხზე, პროგრესზე, წინსვლაზე და იმ სფეროებზე, სადაც კიდევ უფრო მეტი უნდა გავაკეთოთ მომავალი პროგრესისთვის. ევროპარლამენტში გაკეთებული განცხადებები განხილვის თემაა საქართველოს საკანონმდებლო ორგანოში. უმრავლესობის დეპუტატები ოპონენტებს მათი კანდიდატების შესახებ ევროპარლამენტარის განცხადებაზე მიუთითებენ, თუმცა როგორც ახლა მოწყობინებენ, ამ წუთებში მორიგი განცხადება კეთდება პარტია ქართული ოცნების ოფისში. ჩვენ პირდაპირ ეთერში ვთავთ. ეს არის დამოკიდებული ოქმის შეჯამებაზე. ცესკოს გადასაწყვეტია, როდის დაინიშნება არჩევნები. მე არ მგონია, რომ არჩევნების თარიღმა რაიმე გავლენა მოახდინოს აქტივობაზე. თქვენ გახსოვთ, რომ მაგალითად სააკაშვილმა 2012 წელს ორშაბათ დღეს დანიშნა არჩევნები, თუმცა ეს არჩევნები იყო ყველაზე აქტიური საქართველოს უახლოეს ისტორიაში. შესაბამისად, აქ სპეკულაციებისთვის ნამდვილად არ არის რაიმე საფუძველი. რეზოლუციასთან დაკავშირებით მინდა გითხოთ რა, უკაცრავად ლაივში ბრძანდები. მინდა გითხოთ, რომ იყოს საუბარი 40%-ია. ეგრეგობით. არის შესაძლებელი გითხრათ, რომ ამ მიმართულებით ითქვა, რომ ხალი კანდიდატის მიმართ იყო გარკვეული აგრესიული და სიზმრის ენა გამოყენებული. ანა გომეშის განცხადება იყო თვალწინები და რეზოლუციაში შევა ეს რამდენადაც ცნობილია შენიშვნის სახით. თუ არის ამ მიმართულებით რა თქმა უნდა, ეს არის პრობლემა. ჩვენ ხშირად საუბრობთ იმაზე, რომ არის სირთულეები ქალთა მიმართ ძალადობის კუთხით და ბუნებრივია ასეთი ტიპის კამპანია, როდესაც ჩვენ ვხედავთ ამ მასშტაბის თავდასხმას, შეურაცხყოფას ქალი კანდიდატის მიმართ, ხელს არ უწყობს მენტალიტეტის გამოსწორებას ჩვენს ქვეყანაში. ის, რაც ხდება ქალბატონი სალომე ზურაბიშვილის მიმართ, არის აზიატური მენტალიტეტის გამოვლენა და სწორედ ამ მენტალიტეტით მართავდა ნაცმოძრაობა თავის დროზე ქვეყანას და ამიტომ მივიდა იქამდე, სადამდეც მივიდა. საბჭოთა დიპლომატზე საუბრობდნენ ასევე ევროპარლამენტარები. იქნებ რომ გითხრათ, მოგიწოდათ, რომ არ შეიძლება იყოს არჩეული საბჭოთა დიპლომატი, თორცები ამაზეც იყო საუბარი. რა თქმა უნდა, ამაზეც ბუნებრივია. ჩვენც საუბრობთ, ეს არის აბსოლუტურად მიუღებელი. მთავარი ისიც არ არის, რომ ეს ადამიანი იყო საბჭოთა დიპლომატი. მთავარი არის ის, რომ მას აქვს საბჭოური მენტალიტეტი და ზუსტად ამ საბჭოური მენტალიტეტიდან გამომდინარე არის ეს ნაცმოძრაობის წევრი. ეს რეზოლუციაში ჩაიწერა, რაზეც ახლა თქვენ საუბრობთ? ჩვენ საუბრობთ ევროპარლამენტის რეზოლუციაზე და საუბრობთ ასევე ევროპარლამენტარების განცხადებაზე და ჩვენთვის კიდევ ერთხელ გამიმერებ, მიუღებელია იმ ადამიანის არჩევა პრეზიდენტად, რომელსაც აქვს საბჭოთა დიპლომატიური წარსული და რომელიც ზუსტად ამ საბჭოური მენტალიტეტიდან ეს მიუღებელია ევროპარლამენტარებისთვის და ასევე ჩვენთვის.
კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ეს არის ადამიანი, რომელსაც აქვს საბჭოური წარსული და ამ საბჭოური წარსულიდან გამომდინარე არის ის ნაცმოძრაობის წევრი. Edison Research-ის კვლევის მიხედვით გრიგოლ ვაშაძეს აქვს 56%, სალომე ზურაბიშვილს 44%. რა შანსები აქვს თქვენს კანდიდატს მეორე ტურში? ჩვენ ნახეთ ედისონის კვლევის შედეგები პირველ ტურშიც, რომელიც კვლევის შედეგები მთლიანად ასდა, კვლევის შედეგები ორივე შემთხვევაში მთლიანად ასდა არჩევნების შედეგებს. ედისონის კვლევის შედეგები ორივეჯერ ასდა. ახლა ეს ლოგიკური კითხვაა. ეს რამე შეждდება, ახლა თქვენი კოლეგა რასაც აკეთებს. აი პასუხს არ გვაძლევენ, ესე იგი მათაც არ მოწოთ. ნახეთ, თქვენ სახეს აჩვენებთ. ეს არის ნაცმოძრაობის სახე. ეს არის ნაცმოძრაობის სახე. გეუბნებით, რომ ორჯერ ჩაატარა ედისონმა კვლევა და ორჯერ ასდა ის შედეგებს. ხო? ეს არის თქვენი სახე, თქვენ მიბრუნებთ ისეთ კითხვას, რომელიც ამასთან არაფერი კავშირში არ არის. რაც შეეხება მეორე ტურს, შედეგებს ვიხილავთ ერთად, როდესაც საარჩევნო ადმინისტრაცია გამოაქვეყნებს ოფიციალურ შედეგებს და ნახავთ ის თუ რა იქნება და როგორ იქნება. ყველაფერი არის დამოკიდებული ამ მრჩეველზე, მის აქტიურობაზე და მე მინდა კიდევ ერთხელ მოვუწოდო ამ მრჩეველს საკუთარ აქტიურობისკენ. ედისონი მოიგითხეთ, რომელმაც ორჯერ დადო გააყალბებული კვლევის შედეგები. ვინმე მოხდა? მინდა გითხოთ რეზოლუციასთან დაკავშირებით ლაივში ვართ შესაბამისად იმედის და საერთო მნიშვნელოვანი საბჭოთა დიპლომატია ვერ იქნება საქართველოს პრეზიდენტი იყო ევროპარლამენტარების განცხადება როგორ შეაფასებთ ეს არის ევროპარლამენტარების შეფასება გარკვეულად ასე თქვა პრეზიდენტმა ძალიან მნიშვნელოვანი იყო გუშინდელი შეფასებები, რაც მოვისმინეთ ევროპარლამენტის მიერ. მთელი რიგი მიმართულებით გვაქვს ძალიან დიდი წარმატება ქვეყნის ეკონომიკური განვითარების თვალსაზრისით, კორუფციასთან ბრძოლაში, არის წარმატებები ასოცირების ხელშეკრულებასთან დაკავშირებით, ასევე საუბარი გაკეთდა და სამარცხვინო უწოდეს საარჩევნო კამპანიას, როდესაც ხდებოდა ხელისშეშლა, როდესაც ხდებოდა თავდასხმა ქალ კანდიდატზე და სალომე ზურაბიშვილზე აქ საუბარი და არაერთი მაგალითი და შემთხვევა შეგვიძლია მოვიყვანოთ, როდესაც მიდიოდნენ შეურაცხყოფას აყენებდნენ, იყო მცდელობები შეხვედრების ჩაშლის, სამწუხაროდ და საუბედუროდ ეს ტენდენცია ეხლაც გრძელდება, არის თავდასხმები, არის შეურაცხყოფები და ასე შემდეგ. თუმცა რა ბენეფიტის მომტანი იქნება ზოგადად ეს დასკვნა, როგორ თვლით? ეს ძალიან მნიშვნელოვანია განცხადებები და შეფასებები, რომელიც იქნა გაკეთებული. ასევე ხაზი გაესვა, რომ რუსი დიპლომატის გაპრეზიდენტება კატეგორიულად მიუღებელია ევროპისთვის და ჩვენი ქვეყნის მოსახლეობა მიიღებს სწორ გადაწყვეტილებას, გააკეთებს პრინციპულ არჩევანს და გაიმარჯვებს ქალი კანდიდატი ამ შემთხვევაში სალომე ზურაბიშვილი. კორუფციის მაღალ დონეზე და რისკებზე, რომელიც შეიძლება არსებობდეს ამ მიმართულებით. მოუწოდებს ევროპარლამენტის საქართველოს მთავრობას, რომ შექმნას ანტიკორუფციული სამსახური და ამ მიმართულებით გააძლიეროს ბრძოლა, იმიტომ რომ არსებობს მაღალი კორუფციის დონეზე საუბარი. რას აპირებთ ამ მიმართულებით და როგორ პასუხობთ ამ გამოწვევას? კორუფცია ყველა ქვეყანაში არის გამოწვევა. ჩვენ სისტემური კორუფცია დავამარცხეთ 2012 წლის შემდეგ, როდესაც მოვედით ხელისუფლებაში. 2012 წლამდე სისტემური კორუფცია მართლაც იყო ქვეყანაში და ეს იყო სერიოზული პრობლემა. შეიძლება ქვედა დონეზე არის გადაცდომები, ჩვენ ვიბრძოლებთ, ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ეს გადაცდომების არ არსებობდეს. არჩევნების მეორე ტურთან დაკავშირებით მინდა ვკითხოთ, ოპოზიცია საკმაოდ კრიტიკულია და ასევე მესამე სექტორი მოითხოვს, რომ მნიშვნელოვანი არჩევნები უკვე დღეს ჩატარდეს. თქვენი პოზიცია როგორია? იმიტომ რომ სამუშაო დღეს ჩატარების პოზიცია არის ის, რომ ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ მიიღო გადაწყვეტილება, რომელიც კანონი ავალდებულებს, როგორც ვიცი, ხდება გადათვლა, როდესაც შემაჯამებელი ოქმი და ყველა გასაჩივრება სრულდება, ამის შემდეგ ხდება გადათვლა და ინიშნება არჩევნების დღე. მე ნამდვილად ვერ ხედავ პრობლემას და ჩვენ ამის მაგალითები და პრეცედენტები არსებობს. თუ არ ვცდები 2013
2012 წელს ახლა ზუსტად არ მახსოვს იყო თუ არ ვცდები ორშაბათ დღეს არჩევნები, ასე რომ ეს ნამდვილად არ წარმოადგენს პრობლემას. საზღვარგარეთ ცხოვრებ ქართველებს ხელს არ შეუშლის. ვისაც სურვილი აქვს მიიღოს არჩევნებში მონაწილეობა, მათ ეს არ გაუჭირდებათ, როგორც არ გაუჭირდათ 2012 წელს. თუ შეიძლება გამოქვეყნდა დღეს კიდევ ერთხელ შედეგები 54% აქვს გრიგოლ ვაშაძეს, სალომე ზურაბიშვილი 44. რა შანსები აქვს როგორ ვფიქრობთ თქვენს კანდიდატს? პირველი რაც შეეხება კვლევებს, ეს გაკეთებული იყო მიზანმიმართულად, რომ რეზოლუცია, რომელიც გუშინ იქნა გაჟღერებული ევროპარლამენტში, ეს გადაეფარათ, თუმცა რამდენად გამოუვადეს არ ვიცი. კვლევებს რაც შეეხება, ეს არის ჩვეულებრივი სიცრუე, მანიპულირება საზოგადოების აზრზე. ჩვენ თუ გადავხედავთ ყველა წლების განმავლობაში თუ როგორც ხარდებოდა კვლევები, რა შედეგებს გვეუბნებოდნენ და აწვდიდნენ მოსახლეობას და რა შედეგებს ვიღებდით არჩევნების შემდეგ. იგივე იყო ამ შემთხვევაშიც, როდესაც გვეუბნებოდნენ, რომ ბატონი ვაშაძე ლიდერობდა, იყო კვლევა გამოქვეყნებული სხვა შორის თქვენს მიერ და ამ კომპანიის მიერ, რომ სალომე ზურაბიშვილი საერთოდ მესამე ადგილზე იყო, ესეც კარგად გახსოვს, თუმცა რეალობა აღმოჩნდა განსხვავებული და 28 ნოემბერს აღმოჩნდება განსხვავებული რეალობა, ვიდრე წარმოდგენილი იყო დღეს. თუ შეიძლება ბატონოირა პროექტის ჩატარებული კვლევა ვნახეთ. ბატონო ფიქო პროექტის მიერ ჩატარებული კვლევა ვნახეთ არჩევნების დღეს საუბარი იყო, რომ 52% იღებდა სალომე ზურაბიშვილი. ცესკომ დადო 38%. ეს იყო exit poll. ჩვენ ამასთან დაკავშირებით განცხადებაც გავაკეთეთ არჩევნების დღესვე, იმ საღამოსვე, რომ იყო რეალობა საცდენილი, ეს იყო ჩვენი შიდა კვლევა, რომელიც იყო პრობლემა. ამაზე ჩვენ ღიად ვისაუბრეთ. ეს არ იყო კვლევა, ეს იყო exit poll. ამავე exit poll-ში შედეგი იყო ამ პერიოდში მეორე ტურამდე თუ ჩაატარეთ, რაიმე შიდა კვლევა, ხშირად გვანებიურებდით ხოლმე და თავს იწონებდით, რომ თქვენი კვლევებით თქვენი რჩეული კანდიდატი სულ ლიდერობდა. ეხლა თუ გამოიკულიეთ და რა მონაცემები აქვს? შიდა კვლევები გვაქვს, თუმცა ჩვენ არ ვაპირებთ ამის გამოტანას, ჩვენი შიდა კვლევები გვაქვს. არა, ეს პრობლემა იყო, ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ. თუმცა ის კვლევები, რომელიც დღეს რუსტამოვმა გამოაქვეყნა, ეს არის ძალიან დიდი ტყუილი და მოსახლეობის შეცდომაში შეყვანის მცდელი. ეს იყო პირდაპირ ჩართვა პარტია ქართული ოცნების ოფისიდან მედიის კითხვებს პასუხობდნენ თბილისის მერი და პარლამენტის თავმჯდომარე ირაკლი ყუბახიძე. მათ რამდენიმე მიმდინარე პოლიტიკურ საკითხზე ისაუბრეს, მათ შორის ევროპარლამენტში გაკეთებულ განცხადებებზე. ეს განხილვის თემა არის, როგორც უკვე აღნიშნე, საქართველოს საკანონმდებლო ორგანოშიც. უმრავლესობის დეპუტატები ოპონენტებს მათი კანდიდატის შესახებ ევროპარლამენტარის განცხადებაზე მიუთითებენ, საპასუხოდ კი უმცირესობა რუმინელი პოლიტიკოსის ბიოგრაფიას იშველიებს. სოფო ოხანაშვილი გაგვაცნობს ქუთაისში გაკეთებულ კომენტარებს. ანგარიშზეც და ევროპარლამენტშიც გაკეთებულ განცხადებებზე და დებატებზე აბსოლუტურად განსხვავებული შეფასებები გაკეთდა. უმრავლესობასა და უმცირესობაში პოლიტიკური ოპონენტები აბსოლუტურად განსხვავებულ საკითხებზე ამახვილებენ ყურადღებას. დავიწყებთ უმცირესობის პოზიციებით, ძირითადად სამი მიმართულებით გაკეთდა შეფასებები. შეფასებები შეეხებოდა როგორც რეზოლუციაზე ზოგად მოსაზრებებს, ასევე დებატებზე ზოგად შეფასებებს, ასევე ოპოზიციამ საკუთარი პოზიცია გამოხატა ანა გომეშის განცხადებასთან დაკავშირებით, რომლის მიხედვითაც ის საუბრობს, რომ ქვეყნის იმიჯისთვის დამაზიანებელია ქალ კანდიდატზე თავდასხმები და შეტევები და ასევე რუმინელი ევროდეპუტატის, ევროპარლამენტარის განცხადებაც გახდა შეფასების ნაწილი, რა თქმა უნდა. ბოლოდან რომ დავიწყოთ, უმცირესობამ რუმინელ დეპუტატს საუბრისას განაცხადა, რომ ის არის კომუნისტი და მათი განმარტებით რუმინელი ევროპარლამენტარი ასრულებს პირდაპირ კრემლის დავალებას. რაც შეეხება ქალ კანდიდატზე თავდასხმას, ოპოზიციის შეფასებით მათთვის მიუღებელია თავდასხმა როგორც ქალ, ასევე მამაკაც კანდიდატზე. ზოგადი შეფასებებისას კი ისინი ძირითად აქცენტს ნეგატიურ მიმართულებებზე აკეთებენ. აიტაცეს რუმინელი კომუნისტის განცხადება და სასაცილოა რუსეთის, ასე ვთქვათ, მარიონეტი დეპუტატი საქართველოს პრეზიდენტის კანდიდატს უკიჟინებს რუსეთში მიღებულ განათლებას. ესეც სწორედ რუსული მეთოდია. ქალ კანდიდატებთან მიმართებაში არა მხოლოდ საქართველოში, არამედ ზოგადად. ძალიან ხშირად, ასე ვთქვათ, ჩვენ ვხედავთ რაღაცა უხამს ენას
მე ვფიქრობ, რომ ეს არ არის მხოლოდ ჩვენი ქვეყნის პრობლემა, ეს არის ზოგადად ქალი პოლიტიკოსების პრობლემა. საუბარი გარკვეულ რუსულ წარმომავლობაზე ხელისუფლების მხრიდან, რომლის მხარდამჭერები, რომლის საპრეზიდენტო კანდიდატიც მუდმივად გამოდიან საქართველოს სახელმწიფოს ინტერესების საწინააღმდეგო განცხადებებით, რომ არა მხოლოდ კანდიდატი, არამედ პარტიის წევრებიც ხშირად საკუთარ ქვეყანას ადანაშაულებენ ომის დაწყებაში, ხოლო მისი მხარდამჭერები ხშირად ეხებიან ძალიან ისეთ მნიშვნელოვან თემას, როგორც თუნდაც 9 აპრილი და 9 აპრილის გამოწვევი მიზეზებია, ასეთ პირობებში, რა თქმა უნდა, ღიმილის მომგვრელია ვისაუბროთ გაერთიანებული ოპოზიციის საპრეზიდენტო კანდიდატის გარკვეულ რუსულ წარმომავლობაზე. ქართულ სინემაში ჩვევია ხოლმე, რომ მარტო იმ ნაწილებს ამოკრებენ ხოლმე, რაც ქვეყნისადმი კეთილგანწყობას გამოხატავს და ასაღებენ თითქოს აი ხოტბის გარდა არაფერი არ ისმის ევროპარლამენტში ქართული სინემის მიმართ. ეს ასე რა თქმა უნდა არ არის და დოკუმენტში სრულად არის ასახული ის მანკიერებები, რაც დღეს ჩვენს მთავრობას სანამ ის ჯერ კიდევ ხელისუფლებაშია გააჩნია. ამ შეფასებებისგან აბსოლუტურად განსხვავებული მოსაზრებები და განმარტებები გააკეთეს. მართულ გუნდში საპარლამენტო უმრავლესობაში კმაყოფილები არიან ანგარიში ასახული მოსაზრებებითაც და იმ პოზიციებითაც, რომლებიც გამოხატეს ევროპარლამენტარებმა დებატების დროს. ისინი ეთანხმებიან ევროდეპუტატებს განცხადებებში, მათ შორის მათი განმარტებით პირდაპირ მათი მოსაზრების თანხმედრაში მოდის ანა გომეშის განცხადებაც ქალ კანდიდატზე თავდასხმის ნაწილში და ასევე ეთანხმებიან რუმინელ დეპუტატსაც. და ასევე განაცხადეს ოპოზიციისგან განსხვავებით, რომ რუმინელი დეპუტატი ეს არის ის კანონმდებელი, რომელიც რუმინეთის დამოუკიდებლობისთვის იბრძვის. საქართველოს საუკუნოვანი იმიჯი აქვს და მე არ მგონია, რომ ამ ერთმა ბინძურმა შეტევამ ჩვენ იმიჯი შეგვიცვალოს, თუმცა სამწუხაროდ ქალბატონი გომეში ამ ხრივ მართალია, ისევე როგორც მისი კოლეგა, რომელიც ამბობს, რომ არ შეიძლება საქართველოში იყოს საბჭოთა დიპლომატი პრეზიდენტად. ასე რომ ეს განცხადებები ბევრი მრავლად იყო და ფიქრობ ყურადღება გვაქვს მასზე მისაქცევი. ბოშტინა რო არის ერთ-ერთი ყველაზე აქტიური მებრძოლი რუსეთის, ასე ვთქვათ, აგრესიული ქმედებების ევროპარლამენტში, ევროპულ სტრუქტურებში და ხა მის მიმართ ესეთი განცხადებების კეთება უკვე ძალიან, ასე ვთქვათ, უხერხული არის. იმიტომ რომ ბოშტინა რო არის ცალსახად საქართველოს დამოუკიდებლობის, საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის ხარდამჭერი, აქტიური მებრძოლი ამისი, როგორც საქართველოს მიმართ, ისე ზოგადად რეგიონულ კონტექსტში და ზოგადად ევროპარლამენტში, ესეთ გამორჩეული ფიგურა, საკმაოდ საინტერესო ადამიანი, რომელიც ხარს უჭერს საქართველოს და უჭერს ხარს იმისთვის, რომ ის თავისუფალი იყოს რუსეთის გავლენებს. რაც შეეხება საკანონმდებლო ორგანოში მიმდინარე პროცესებს, ამ დროისთვის მიმდინარეობს ხდომა, სადაც მთავარი საკითხი არის კვლავ 2019 წლის ბიუჯეტის პროექტის კორექტირებული ვარიანტი, რომელზეც მიმდინარეობს ამ წუთებში პოლიტიკური დებატების დასრულების შემდეგ რეკომენდაციებით პროექტი დაუბრუნდება მთავრობას და საკანონმდებლო ორგანოს აქვს ვადა დეკემბრის ბოლო პარასკევამდე დაამტკიცოს ქვეყნის მთავარი საფინანსო დოკუმენტი. მადლობა, პარლამენტიდან საუბრობდა სოფო ოხანაშვილი. ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში პირველ საათზე დანიშნულის ხდომა 19 საათისთვის გადაედო. ეს იმით ახსნეს, რომ დღის წესრიგს კიდევ ერთი საკითხი დაემატა. თუმცა ხდომის მთავარი თემა არის არჩევნების მეორე ტურის თარიღი. დღეს უნდა გახდეს ცნობილი, როდის ჩატარდება კენჭისყრა. სავარაუდოდ ეს იქნება 28 ნოემბერი, 4 შაბათი, რასაც განსხვავებული პოლიტიკური რეაქციები მოყვა. სოფო ბერიძე გაგვაცნობს შეფასებებს. Თუმცა ამ დრომდე ჟურნალისტებისთვის უცნობია ის საკითხი, რომელიც ოფიციალურად ხდომის 13 საათიდან 19 საათამდე გადადების მიზეზი გახდა. ცენტრალური საარჩევნო კომისიის ვებგვერდზე გამოქვეყნებული ხდომის დღის წესრიგში ორი მთავარი საკითხი კვლავ რჩება. ეს გახლავთ პირველი ტურის შედეგების შეჯამება და მეორე ტურის თარიღის გამოცხადება. საარჩევნო კანონმდებლობაში, ანუ საარჩევნო კოდექსში წერია, რომ მეორე ტური ინიშნება პირველი ტურის შედეგების ოფიციალურად გამოცხადებიდან 2 კვირის თავზე. დღევანდელი დღის მონაცემებით კი ეს კი 28 ნოემბერი, 4 შაბათი დღე გახლავთ, რაც განსაკუთრებით მიუღებელია ოპოზიციისათვის. სულ ცოტა ხნის წინ აქ იმყოფებოდა გრიგოლ ვაშაძის საარჩევნო შტაბის ხელმძღვანელი გიორგი ვაშაძე, რომელმაც შეურაცხმყოფელი განცხადებები გააკეთა როგორც ცენტრალური საარჩევნო ადმინისტრაციის, ასევე მისი ხელმძღვანელის მისამართით. მათ მიაჩნია, რომ თამარჟვანია გახლავთ ქართული ოცნების დაკვეთების შემსრულებელი თაღლითი. ცხადია, ჟურნალისტები დავინტერესდით, რას ფიქრობს გიორგი ვაშაძე იმის თაობაზე,
რომ არჩევნები 2016 წელსაც ჩატარდა სამუშაო დღეს. ის ამბობს, რომ ეს იყო შეცდომა, დღეს კი ორი მიზეზი აქვს იმისა, რომ აპროტესტებს არჩევნების სამუშაო დღეს შესაძლო ჩატარებას. ერთი უკავშირდება პირველი ტურის შედეგებს, რომელიც უშუალოდ დაიდო საზღვარგარეთის უბნებში და მეორე უკავშირდება იმას, რომ მისი მტკიცებით იმ შემთხვევაში, თუ კი არჩევნები სამუშაო დღეს ჩატარდება და გამოცხადდება ეს არასამუშაო დღე, კერძო სექტორში დასაქმებული ადამიანები მაინც ვერ შეძლებენ აქტიურად პროცესში მონაწილეობას. მართველი გუნდი ამ ბრალდებების პასუხად კი საუბრობს იმის თაობაზე, რომ ცენტრალური საარჩევნო კომისია დამოუკიდებლად კანონზე დაყრდნობით გამოაცხადებს არჩევნების მეორე ტურის თარიღს. ცენტრალური საარჩევნო კომისია ჩვეულებრივ თაღლითურ ორგანიზაციად ჩამოყალიბდა და მთავარი თაღლითი მართლაც ამ შემთხვევაში არის თამარ ჟვანია, რომელიც ასრულებს ყველა დავალებას, რომელსაც იღებს ქართული ოცნების შტაბიდან. ეს მათ ვერ უშველის, ეს არის აგონიური ნაბიჯები. ეხლა ადრე რა იყო, როგორ იყო, ეს ცალკე საუბრის საგანია, ადრე რაც იყო, იმასთან დაკავშირებით, სხვათა შორის 2012-ში წააგო ნაციონალურ მოძრაობამ, ეხლა ძალაერთობაშია გაერთიანებული ოპოზიცია და გრიგოლ ვაშაძე გაიმარჯვებს ამ არჩევნებში, რომელ დღესაც არ უნდა დანიშნონ. ხელისუფლება ცდილობს დამატებითი ბარიერები შეუქმნას მოქალაქეებს, რომლებიც არიან თვითდასაქმებულები, რომლებიც მუშაობენ კერძო სექტორში, ესე ადვილად გადაწყობა არ ხდება ახალი დასვენების დღეზე კერძო სექტორის მხრიდან, ასევე იქნება სერიოზული ბარიერი ემიგრანტებისთვის, რომლებიც ვერ მოახერხებენ დიდი ნაწილი დაკავებულობიდან გამომდინარე არჩევნებში მონაწილეობას, თუმცა ეს ილუზიაა, რომ ესეთი ნაბიჯები, ეს დიაფასიანი ხერხები მათ რამეს უშველით, იმიტომ რომ დამარცხება არის გარდაუვალი. ნებისმიერ შემთხვევაში არჩევნების დღე საარჩევნო კოდექსის თანახმად ითვლება, რომ ეს არის არასამუშაო დღე და შესაბამისად თუ დაემთხვევა არა კვირას, არამედ სხვა დღეს და ეს არის CSK-ს გადაწყვეტილება და მისი კომპეტენცია, შესაძლებლობა ექნება ყველა ჩვენს მოქალაქეს მისცეს ხმა. ნებისმიერი, ასე ვთქვათ, პრეტენზია ამ კუთხით, ჯერ კიდე მაშინ, როდესაც არც არის გამოცხადებული ასეთი თარიღი, მით უმეტეს ხელისუფლების, ასე ვთქვათ, მისამართით ეთის არის ნამდვილად უსამართლობა, ნამდვილად არასწორი მიდგომა ამ საკითხის მიმართ, ელემენტარული კანონის და სამართლის არ ცოდნა, რადგანაც ასეთ გადაწყვეტილებას ნამდვილად არ იღებს ხელისუფლება, ასეთ გადაწყვეტილებას იღებს ცენტრალური საარჩევნო კომისია. ოპოზიციის მსგავსად ცენტრალურ საარჩევნო ადმინისტრაციას არჩევნების უქმე დღეს ჩატარებისკენ მოუწოდებს არასამთავრობო სექტორი. კანონის შესაბამისად CSK-ს აქვს ვადა, რომ არჩევნების პირველი ტური დღევანდელი დღის ნაცვლად 17 ნოემბერს შეაჯამოს და ასეთ შემთხვევაში მეორე ტურის თარიღად განისაზღვრებოდა 1 დეკემბერი. თუმცა, როგორც გითხარით, ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში დღეს 19 საათზე არის ჩანიშნული სხდომა, სადაც არის ორი ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი. პირველი ეს გახლავთ არჩევნების პირველი ტურის შედეგების შეჯამება და მეორე არჩევნების მეორე ტურის გამოცხადების თარიღი. ჩვენ ველოდებით სწორედ ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში სხდომას, რომელიც როგორც უკვე გითხარით, 13 საათიდან 19 საათამდე გადაიდო. მადლობა, სოფო ბერიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. არჩევნების მეორე ტურისთვის ოპტიმალურ თარიღად 1 დეკემბერი მიაჩნია არასამთავრობო სექტორს. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს სამართლიანი არჩევნები და ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია განცხადებას ავრცელებს და მიმართავს CSK-ს გაითვალისწინოს ქვეყნის თითოეული მოქალაქის ინტერესი, მათ შორის მათი, ვინც საზღვარგარეთ ცხოვრობს და მუშაობს. ამასთან ორგანიზაციები განმარტავენ, რომ იმ მოქალაქეებს, ვინც სოფლებში ან რაიონებშია რეგისტრირებული, ერთი დასვენების დღე არ ეყოფათ, რათა ჩავიდნენ და არჩევნებში მიიღონ მონაწილეობა. როგორც მოისმინეთ, ცხარე დისკუსიის თემა უნდა გაიმართოს თუ არა არჩევნების შუაკვირაში, თუმცა კანონით განსაზღვრული არ არის ეს და კენჭისყრის შუაკვირაში დანიშნვის საშუალებას კანონმდებლობა იძლევა. არსებობს ამის პრაქტიკაც, მაგალითად 2006 წლის ოქტომბერში გაიმართა ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები ხუთშაბათს, 2008 წლის საპარლამენტო არჩევნები კი 7 ნოემბრის ცნობილი მოვლენების შემდეგ დაინიშნა 4 შაბათს 21 მაისს. რუსთავის და ნაციონალური მოძრაობის დაკვეთით ჩატარებული კვლევის თანახმად საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტურში გრიგოლ ვაშაძე იმარჯვებს. ამ მონაცემებით ვაშაძეს გამოკითხულთა 56% აძლევს ხმას, 44% კი სალომე ზურაბიშვილს უჭერს მხარს. კვლევის შედეგები დეპუტატებმა შეაფასეს. კვლევით ცხადია და კვლევად საჩვენებს, რომ და პირველი ტურმაც საჩვენა, რომ ქართულ ხარს არ სურს სალომე ზურაბიშვილი იხილოს პრეზიდენტის რანგში.
გარდა ამისა, პირველმა ტურმაც აჩვენა, რომ გრიგოლ ვაშაძეს ეს თქვა დაემატება დავით ბაქრაძის მოწოდების შემდეგ და ევროპული საქართველოს მოწოდების შემდეგ დაემატებოდა როგორც მინიმუმ ევროპული საქართველოს დავით ბაქრაძის მიერ მიღებული ხმები და ასევე ძალიან ცხადი არის რომ უნდა გავიხსენოთ რომ ეს რიჩერჩის კვლევა უკვე მერამდენეჯერ ასე ვთქვათ დასტურდება გამოცდილებით უკვე მერამდენე ასე ვთქვათ არჩევნებია სადაც სულად ცხადად ჩანს რომ ეს ხალხი ეს კომპანია ძალიან ზუსტად მუშაობს. რა თქმა უნდა, არა მაქვს მე პირადად ნდობა, მახსოვს, ოდესაც გამოქვეყნდა რამდენჯერმე ეს კვლევები, ყველგან იყო ციფრები, როდესაც პირველად, მეორედ, მესამედ გამოქვეყნდა. ვაშაძეს ჰქონდა ბევრად მეტი პროცენტი მიწერილი, ვიდრე სალომე ზურაბიშვილს და რეალურად მივიღეთ სხვა სურათი. ისევე როგორც პირველ ტურში სალომე ზურაბიშვილმა მიიღო ამ მომრჩეველთა უფრო მეტი ხმა, მაგრამ კომენტარები და განცხადებები კეთდება, რომ თითქოს ვაშაძემ გაიმარჯვა და ეს ისმის მთელი ამ ხნის განმავლობაში. აი ესეთი მოდელირებული მგონია მე ხა ეს კვლევები, რომელიც გამოქვეყნდა. მე ვარ სოციალური მეცნიერების ასე ვთქვათ პროფესიონალი და შესაბამისად ყველა ნებისმიერ სოციალური მეცნიერების კვლევები არის არაზუსტი, შესაბამისად გარკვეული ნდობა და უნდობლობა შეიძლება ქონდეს. ამიტომაც ყველაზე ზუსტი არის კაფიოდ არითმეტიკულად დათვლილი ხმები, რომელსაც ჩვენ საარჩევნო დღის ბოლოს მივიღებთ. მე არ მაქვს ინფორმაცია შიდა კვლევების თუ გაგვიტარები ახლა ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე მე არ მაქვს ესეთი ინფორმაცია. მე რაც ვიცი გარკვეულად დარემოებები სიტუაცია რეგიონებში საარჩევნო ვთქვათ არეალში არის ცოტა გარკვეულად გარდატეხილი შეცვლილი. მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ დამაჯერებელი გამარჯვებით დავამთავრებთ ამ მეორე ტურს. რეალურად არჩევნების ბედი წყდება არა თბილისში და ცენტრალურ ოფისებში, არამედ ადგილობრივ დონეზე, სოფლებში, ქალაქებში და შესაბამისად ამაზე ძალიან ინტენსიური მუშაობა მიმდინარეობს. ანუ ეს ადვილი პროცესი არ არის, ეს არის მნიშვნელოვანი პროცესი. ჩვენ დავინახეთ გარკვეული გზავნილები, კონკრეტული გზავნილები ჩვენი ვთქვათ პოლიტიკების მიმართ, რომელსაც გავახმოვანეთ კიდევაც და არჩევნების მერე კიდევ უფრო კონკრეტულ ცვლილებებზე გადავალთ. ფულს ვასხამთ შავხრელში, რადგან მკურნალობთ მომაკვდავ ადამიანს. ასე შეაფასა გიორგი ვაშაძემ ჯანდაცვის სფეროში დაგეგმილი სიახლე. კერძოდ ის, რომ მომავალი წლიდან ყველა პაციენტს, რომელიც ძუძუსკიბოს სამკურნალო მედიკამენტს მოიხმარს, წამლის ღირებულების 80% სახელმწიფო დაუფინანსებს. სიახლე არის ის, რომ აქამდე ეს მხოლოდ მეორე და მესამე სტადიას ეხებოდა, თუმცა ახლა უკვე მეოთხე სტადიასაც მოიცავს პროგრამა. სწორედ სიმსივნით დაავადებულ ადამიანებზე საუბრისას გამოიყენა პოლიტიკოსმა სიტყვა მომაკვდავი. ეს არის პრევენცია, ანუ არა კურნალობ ავადმყოფს, არამედ სამანავ ავადდება ადამიანი, მანამდე ვერევი ამ ყველაფერში. რაზეც არის დასავლური პრაქტიკა და რაზეც უკვე მიემართება აბსოლუტურად ყველაფერი. და ნაცვლად იმისა, რომ სწორედ ფინანსები უკვე გამართული ინფრასტრუქტურის პირობებში ამ მიმართულებით დახარჯულიყო, ჩვენ ახლა ვასხავთ შავხრელში უბრალოდ ამ ფულს რა. რატო? იმიტომ რომ კურნალობთ რას? მომაკვდავ ადამიანს, ხო? ანუ მაგალითად ადამიანს რომ სიმსივნე აქვს, კურნალობთ იმას, რომ ქიმიოთერაპია მიიღოს და ვიცით რომ ეს შეიძლება 6 თვე გაუხანგრძლივოს ეს ცხოვრება. მაგრამ არ ხარჯავთ იმის ნახევარს ფულს იმაზე, რომ ამ ადამიანს სიმსივნე არ დაემართოს და არ მივიდეს სამკურნალოდ აქამდე. აი ეს არის ჩვენი ახალი სტრატეგია. სიმსივნე არ არის განაჩენი. გიორგი ვაშაძის ამ განცხადებას სულ რამდენიმე წუთის წინ ჯანდაცვის მინისტრმა უპასუხა. მარიამ ქართველიშვილისგან გავიგებთ, რას ამბობს დავით სერგეენკო. მარიამ, გისმენთ. დიახ, პოლიტიკურად ანგაჟირებული განცხადება, ასე შეაფასა დავით სერგეენკომ გიორგი ვაშაძის განცხადება. მინისტრი ამბობს, რომ ბრალდებას იმასთან დაკავშირებით თითქოს ქვეყანაში პრევენციული მედიცინა არ არსებობს, აბსურდულად აფასებს. დავით სერგეენკო აცხადებს, რომ სახელმწიფო ბიუჯეტიდან პრევენციული მედიცინის დაფინანსებისთვის რამდენიმე მილიონი ლარი გამოიყო და ეს პროგრამები დაახლოებით 200%-ით არის გაზრდილი. პოლიტიკურად ანგაჟირებული ადამიანის განცხადებას მე საყოველთაო ჯანდაცვაზე ხშირად მომისმენია მსჯელობა, მოწონება ან პირიქით, თუმცა ამ შემთხვევაში ეს მართლაც ზღვარს გადასცა. აქ საუბარი იყო ქიმიოთერაპიაზე, საუბარი იყო პრევენციული მედიცინის და საზოგადოებრივი ჯანდაცვის არარსებობაზე და საუბარი იყო, რომ ნაციონალური მოძრაობის დროს შეიქმნა სამედიცინო ინფრასტრუქტურა. ერთ-ერთი ყველაზე მთავარი ეს არის მიწვდომადობა ოჯახის ექიმთან, რომ მან ადრეულ ეტაპზე აღმოაჩინა
გაეშინოს დაავადება და თავიდან აგაცილებიოს გართულებები. 2013 წელს გაორმაგდა იმ ადამიანების რაოდენობა, ვინც ექიმთან მისვლა შეძლო, ხოლო 2015 წლის კვლევით აი ამ გაორმაგებულ რაოდენობაშიც კიდე გაორმაგებული, ანუ 4-ჯერ არის გაზრდილი იმ პაციენტების რაოდენობა, ვინც გეგმიურ ამბულატორიულ ვიზიტზე, ანუ ოჯახის ექიმთან მიდის. და ბოლოს სახელმწიფო პროგრამა დაავადებათა პრევენციის და ადრეული დეტექციის. 2 მილიონი იხარჯება ყოველ წელს იმისათვის, რომ მოხდეს სკრინინგი და ადრეული დეტექცია. უზნეო და ამორალური, ასე შეაფასეს უმრავლესობის დეპუტატებმა გიორგი ვაშაძის განცხადება. ჯანდაცვის კომიტეტის წევრები აკრიტიკებენ გიორგი ვაშაძეს მის მიერ გაკეთებული განცხადების გამო, რაც შეეხება ნაციონალურ მოძრაობას, უმცირესობის დეპუტატებს დღეს გიორგი ვაშაძის განცხადება არ შეუფასებიათ, თუმცა ამბობენ, რომ ჯანდაცვის სისტემაში ხარვეზებია და ეს ხარვეზები უნდა აღმოიფხვრას. ევროპული საქართველოს მიდგომაა, რომ სახელმწიფო უნდა დაეხმაროს კრიტიკულ მდგომარეობაში მყოფ ადამიანებს, განსაკუთრებით როცა ეს ეხება სოციალურად დაუცველ და მიზნობრივ ჯგუფებს, პენსიონერებს, დაბალშემოსავლიანებს და ასე შემდეგ. მაგრამ ის, რომ საყოველთაო ჯანდაცვას დღეს პრობლემები აქვს მართვაში, ეს თავად სერგეენკომ აღიარა გუშინ და ცხადად ვხედავთ, რომ აუცილებელია საყოველთაო ჯანდაცვის მართვის გაუმჯობესება იმისათვის, რომ ფული მივიდეს იმასთან, ვისაც ეს სწორედაც რომ კრიტიკულ მომენტში ჭირდება. ეს განცხადება ვფიქრობ იყო უზნეო და ზიზღის შემცველი, არ შეიძლება ადამიანის სიცოცხლეზე ვისაუბროთ ამდაგვარად. რაც შეეხება შავხლეს, შავი ხვრელი ჩვენ 2012 წლის შემდეგ გამოვხოლეთ, როცა საყოველთაო საპატიმრო პროგრამები შევცვალეთ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამებით. თურმე 6 თვე შეიძლება გახანძრიოს სიცოცხლე და ამისათვის გადაიყაროს ფული, მინდა გითხრათ, რომ ერთი წუთიც კი ძალიან ღირებულია ადამიანის სიცოცხლის და მინდა თქვენ კითხოთ მის ოჯახის წევრებს, თუ რა ღირს ერთი წუთის სიცოცხლე და ღირს თუ არა ამაში ფულის გადახდა. 20 მილიონამდე არის გაზრდილი სკრინინგის ვაქცინაციის პროგრამები, რომელიც მიმდინარეობს ზუსტად ევროპული ვაქცინაციის პროგრამების კალენდრით. მეორე კომპონენტი ეს არის ადრეული სკრინინგების პროგრამა, მათ შორის სიმსივნურ დაავადებებზეც და აქაც მინდა გითხრათ, რომ ბიუჯეტში 2 მილიონ ლარზე მეტი არის გათვლილი ამ დაავადებასთან მიმართებაში. ვაშაძის ეს განცხადება, რომელიც ჩვენ დღეს მოვისმინეთ, გარდა იმისა, რომ პირდაპირ ვიტყვი, რომ ეს არის ამორალური, იმიტომ რომ ჩვენთვის თითოეული ადამიანის არათუ სიცოცხლე, არამედ მისი სიცოცხლის თითოეული დღეც კი არის მნიშვნელოვანი. ეს ჩვენი მიდგომაა. მათი მიდგომა იყო თავის დროზე, როდესაც ადამიანები უსახსრობის გამო ბინებს ყიდნენ, მათ შორის სიმსივნური დაავადებების გამო ალომბარდებდნენ, კრედიტებს იღებდნენ და ძალიან ბევრი მათგანი სწორედ ამ პრობლემების გამო იღუპებოდა კიდეც. ცოტა ხნის წინ თავად გიორგი ვაშაძემ გააკეთა განცხადება დელ გამონათქვამთან დაკავშირებით და მან თქვა, რომ მისი გამონათქვამის ინტერპრეტაცია მოხდა და საზოგადოებამ მას არასწორად გაუგო. და არ მithქვამს, რომ თანხა არ უნდა იხარჯებოდეს, სიტყვას ვთქვათ, უკიდურესად მძიმე მყოფ ადამიანებს. ესეთი რამე არ მე ვთქვი, რომ პრიორიტეტი უნდა იყოს პრევენცია, რომ ხალხი არ კვდებოდეს ქვეყანაში და დღეს ჯანდაცვის სისტემა აწყობილია ისე, რომ არანაირ პრევენციაზე არ არის, რომ საზოგადოებრივი ჯანდაცვა, როგორც ცნება, საერთოდ ქვეყანაში არ არსებობს. ყველაზე მთავარი პრობლემა არის ის, რომ ის არ ზრუნავს ხალხის ჯანმრთელობაზე. ის ზრუნავს ერთ-ერთ რამეზე, უკიდურესად მძიმე მდგომარეობაში ადამიანების, ასე ვთქვათ, ბოლო დღეების დაფინანსებაზე. მარტო ეს კი არ უნდა იყოს. უნდა იყოს ამასთან ერთად ჩვენ ჯანმრთელობაზე ზრუნვა ადამიანზე უნდა იზრუნო მაშინ, სანამ მას სიმსივნე უმძიმეს ფორმებში განუვითარდება. ფულს ვასხამთ შავ ხვრელში, რადგან მკურნალობთ მომაკვდავ ადამიანებს. ეს განცხადება გიორგი ვაშაძემ გუშინ საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში გააკეთა. მადლობა მარიამ ქართველიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. პოლკოვნიკ სერგო თეთრაძის საქმეში ბაჩუ ახალაია დამნაშავედ სააპელაციო სასამართლომაც ცნო. ამით საქალაქო სასამართლოს 9 წლიანი პატიმრობის გადაწყვეტილება ძალაში დარჩა. ცნობისათვის ახალაიასთან ერთად ამ საქმეში ბრალდებულია მისი მოადგილე ნიკოლოზ ძიმცეიშვილიც. ყოფილ ჩინოსნებს რამდენიმე მუხლით ედავებიან, მათ შორის არის სერგო თეთრაძის წამების ორგანიზება. ვასილ დაბრუნდაშვილი განაგრძობს თემაზე საუბარს.
დიახ, შეიძლება ითქვას, რომ ამ სკანდალურ საქმესთან დაკავშირებით თბილისის სააპელაციო სასამართლომ სრულად ძალაში დატოვა თბილისის საქალაქო სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილება ბაჩო ახალაიასთან და ნიკოლოზ ძიმცეიშვილთან დაკავშირებით. Როგორც ცნობილია, თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებით ბაჩო ახალაიას სერგო თეთრაძის საქმეში შეფარდებული ჰქონდა 9 წლით თავისუფლების აღკვეთა, ნიკოლოზ ძიმცეიშვილს კი 4 წლით ჰქონდა შეფარდებული პატიმრობა და სააპელაციო სასამართლომ ეს გადაწყვეტილებები ვადებთან დაკავშირებით სრულად დატოვა ძალაში. ბაჩო ახალაია სერგო თეთრაძის საქმესთან დაკავშირებით რამდენიმე ეპიზოდში გამტყუნდა, საუბარი არის 4 ეპიზოდზე, გამართა მხოლოდ 1 ეპიზოდში. ამის შემდეგ უკვე პროცესზე სარეზოლუციო ნაწილის გამოცხადების შემდეგ პროკურორებმა გააკეთეს განცხადება, ჯერჯერობით არ აქვთ გადაწყვეტილი შემდგომ ინსტანციაში გასაჩივრებენ თუ არა სააპელაციო სასამართლოს ამ გადაწყვეტილებას. თბილისის საქალაქო სასამართლოს სისხლის საოცრის საქმეთა საგამოძიებო წინა სასამართლოს ხდომისა და არსებითი განხილვის კოლეგიის 2018 წლის 23 აპრილის განაჩენით დარჩეს უცვლელი. აჩანა ახალაიას საბოლოოდ დანაშაულთა ერთობლიობით სასჯელის სახე და ზომად განესაზღვროს 9 წლით თავისუფლების აღკვეთა, ამასვე ჩამოერთვა საჯარო სამსახურში თანამდებობის დაკავების უფლება 3 წლის ვადით. სააპელაციო სასამართლოში დასრულდა საქმის წარმოება და მეორე ინსტანციის სასამართლომ ძალაში დატოვა პირველი ინსტანციის მიერ მიღებული გამამტყუნებელი განაჩენი ყველა ბრალდების ეპიზოდში ხას უსმევ. ამჯერად უკვე მეორე ინსტანციამ დაადასტურა, რომ სერგო თეთრაძის საქმეში ერთ-ერთი ყველაზე მძიმე დანაშაულებრივი ეპიზოდი ჩადენილი იქნა იმჟამინდელი უმაღლესი თანამდებობის პირების მხრიდან ამ დანაშაულებრივ ეპიზოდში, კერძოდ 3 ადამიანის წამებაში ჩართული იყვნენ ყოფილი თავდაცვის მინისტრი, სამხედრო პოლიციის უფროსი, ციხის დირექტორი, მათი მოადგილეები, რეჟიმის უფროსები, შუა და ქვედარგოლის საჯარო მოხელეები, მთელი სისტემა ფაქტიურად. დიახ, რაც შეეხება თავად დაცვის მხარეს, დღეს ადვოკატი მალხაზ ველიჯანაშვილი დარბაზში არ იმყოფებოდა, ასევე დღევანდელ სასამართლოს ხდომას არ ესწრებოდნენ მშიარდებულები ბაჩო ახალაია და ნიკოლოზ ძიმცეიშვილი. ამ დროისათვის მათი პოზიცია გაასაჩივრებს თუ არა დაცვის მხარეს სააპელაციო სასამართლოს ამ გადაწყვეტილებას ჯერჯერობით დაზუსტებული არ არის. როგორც ადვოკატი აცხადებს, ამ გადაწყვეტილებას ის სავარაუდოდ მიიღებს მას შემდეგ, რაც სარეზოლუციო ნაწილი ჩაბარდება. პოლკოვნიკ სერგო თეთრაძის საქმეზე სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილება გაგვაცნო ვასილ დაბრუნდაშვილმა. თბილისის მერმა რუსთაველის გამზირზე მომხდართან დაკავშირებით კიდევ ერთხელ გააკეთა განმარტება და აღნიშნა, რომ მერია ზაზა სარალიძისთვის კარვის დადგმა არ აუკრძალავს. მისი თქმით, სიცრუის პროპაგანდას ოპონენტები მიზანმიმართულად აწარმოებენ და ინფორმაცია თითქოს ნაძვის ხის გამო ზაზა სარალიძეს პროტესტის გამოხატვის უფლება არ აქვს, ტყუილია. მინდა კიდევ ერთხელ გამოვეხმაურო უკანასკნელ დღეებში თბილისის მუნიციპალიტეტის, მისი თანამშრომლების და პირადად ჩემს წინააღმდეგ წარმოებულ სრულიად უტიფარ ცილისწამებულ პროპაგანდას თითქოს თბილისის მერიამ ზაზა სარალიძეს რუსთაველზე პროტესტის გამოხატვის უფლება შეუზღუდა. მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ეს არის ძალიან დიდი ტყუილი, სიცრუე. ყველაზე დიდი უბედურება არის ის, რომ ჩემთვის ნამდვილად წარმოუდგენელია, რომელი ოპონენტის ავადმყოფურ გონებაში მომწიფდა ის აზრი, რომ შეურაცხყოფელი ტოლობის ნიშანი დაესვა საახალწლო ნაძვის ხესა და შვინკვდარი მამის პროტესტს შორის. ადამიანის ღირსება, მისი უფლებები, გამოხატვის თავისუფლება არის უმთავრესი ფასეულობა, რომლის დაცვის გარანტიც ქართულ საზოგადოებასთან ერთად ვიქნებით ყოველთვის. თბილისის მერმა მთავრობის ხდომის დაწყებამდე 1 წლიანი მუშაობის შედეგებით შეაჯამა, მან შესრულებული სამუშაოსთვის ყველას მადლობა გადაუხადა, თუმცა აღნიშნა, რომ გამოწვევები რჩება, მათ შორის ავარიული სახლები, მოსაწესრიგებელი ქუჩები, ეკოლოგიური პრობლემები და სხვა. გუშინ გავიდა 1 წელი, რაც ჩვენ ოფიციალურად დავიწყეთ მუშაობა. ტემპი, რაც გვაქვს, არავითარ შემთხვევაში არ უნდა დავაგდოთ, პირიქით, უფრო მეტი ძალისხმევით უნდა შევძლოთ უპასუხოთ იმ გამოწვევებს და უნდა მოვაგვაროთ ის პრობლემები, რომელიც არსებობს. მინდა მიმართო მოსახლეობას, მზად ვართ მსახურებისთვის და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, გქონდეთ ჩვენი იმედი. დღის სხვა ამბებზე ვისაუბრებთ რეკლამის შემდეგ, ასე რომ დაგველოდეთ.
ეს არის ქრონიკა 2 საათზე რეკლამის შემდეგ პირდაპირ ეთერში ვართ. ორგანიზაცია არანაციზმს ამორჩეულს დაეხმარება საარჩევნო უბნებთან მისვლაში, როგორც დღევანდელ ბრიფინგზე ითქვა, მოსახლეობის ნაწილმა შესაძლოა გარკვეული მიზეზების გამო რაიონებში ჩასვლა საკუთარი რესურსით ვერ მოახერხოს, თუმცა მსგავს სეგმენტს ისინი მგზავრობაში დაეხმარებიან. რაც შეეხება ფინანსებს, თუ საიდან ხდება ამ ხარჯების დაფარვა. განმარტავენ, რომ ორგანიზაციაში 10,000-ობით ადამიანია გაწევრიანებული და სწორედ ისინი არიან დაფინანსების წყარო. ძალიან აქტიური. დიდი ზეწოლა და დიდი შემოტევა დაიწყო ჩვენს მოძრაობაზე, სახალხო მოძრაობაზე, იმის გამო, რომ სწორედ ჩვენ წარმოვადგენთ ხალხს, ჩვენს უკან დგას ხალხი და ჩვენ ვართ ის ადამიანები, ვინც მთელი 15 წელი ვიბრძოდით სააკაშვილის რეჟიმის წინააღმდეგ, ის ხალხი, ვისაც პირადად შეგვეხო და დაგვიხოცა და ამოგვიჟლიტა შვილები თუ წამებით და თუ ქუჩაში დახვრეტებით და ჩვენ ვერც მაშინ გაგვაჩერეს და ვერც ახლა გაგვაჩერებენ და სწორედ ამიტომ ჩვენ წარმოვადგენთ იმ ძალას, იმ მართალ და სუფთა ძალას, რომლის უკანაც არის მთელი საზოგადოება, საქართველოს საღათმოაზროვნე ნაწილი. ოკუპანტებმა ხურვალეთში გამყოფი ზოლის რამდენიმე ადგილას მავთულხლართები გაამაგრეს, ადგილობრივების თქმით, სამუშაოები ხურვალეთსა და ოკუპირებულ სოფელ ჯუკა-ანტკარის დამაკავშირებელ გზაზე ჩატარდა. მოსახლეობას მიაჩნია, რომ საოკუპაციო ძალა ადამიანების და პირუტყვის გადაადგილების შეზღუდვას ცდილობს. მოვიდნენ გუშინ, გადაამაგრეს ისევ ხელახლა საზღვარი, ხელახლა გადაავლეს მავთულხლართები და გააძლიერეს დაცვა და აი ამ სახში ჩემს წინ დგას სახლი, რომელშიც იმყოფებიან და ღამეს ათებენ რუსი ოკუპანტები. აქ მავთულხლართი იყო, ოღონდ ძალიან მცირე რაოდენობით მინიშნებასავით, ჰქონდათ ნიშანი დადებული და რატომღაც ჩათვალეს, რომ აქედან ვინმე გადაიპარება, გადმოიპარება თუ არ ვიცი რა იფიქრეს, მოვიდნენ და გადაამაგრეს, ბევრი მავთულხლართი დადეს და იგივე გააკეთეს იქითაც. პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტის ხდომა 9 კამათის ფონზე გაიმართა. ხდომის დაწყებისას ევროპული საქართველო დაინტერესდა. რატომ არ იყო დღის წესრიგში ხორავას ქუჩის საქმეზე რეკომენდაციის შესრულების შესახებ დადგენილების განხილვა. როგორც კომიტეტის თავმჯდომარემ განმარტა, დოკუმენტის განხილვა 5 თებერვალს გადაწყდა და კომიტეტი ვადებს არ დაარღვევს. კახიძე ბესელიას კამათში ირაკლი აბესაძე და არი უხანაშვილიც ჩაერთნენ. აბესაძის თქმით, ვადები დადგენილებაზე მსჯელობას არ აკრძალავს. ბესელიამ და უხანაშვილმა კომიტეტის ოპოზიციონერ კოლეგებს პოლიტიკური განცხადებების გაკეთების შეწყვეტისაკენ მოუწოდეს. შემდეგ რაც კომიტეტის წევრები დღის წესრიგით გათვალისწინებული სხვა საკითხების განხილვაზე გადავიდნენ, ევროპულმა საქართველოს ხდომა დატოვა. აი ეგ არის, ახლა დავიწყეთ საკითხი, გახვედით გარეთ. აი ეგ არის რა, არ გინდათ არა ეს. თბილისში არსებული ლუგარის ლაბორატორიის მუშაობის სპეციფიკას 20 ქვეყნიდან მოწვეული 25 ექსპერტი შეისწავლის, ისინი დასკვნას გამოაქვეყნებენ. ექსპერტთა შორის რუსეთის წარმომადგენლები არ არიან კრემლის უამრავი ბრალდების პარალელურად და არაერთი მოწვევის მიუხედავად მათ ვიზიტზე უარი განაცხადეს. ამ ტიპის შეფასებითი მისია უკვე არის ჩატარებული საფრანგეთში, მაროკოში, გერმანიაში და ახლა საქართველოში ჩატარდა. ეს ტარდება როგორც წესი არის ნებაყოფლობითი და ქვეყნის ინიციატივით, რათა შეფასდეს იქ არსებული ბიოლოგიური ლაბორატორიები და იქ მიმდინარე პროცესები. რამდენად ეს პროცესები შესაბამისობაშია საერთაშორისო კონვენციებით და დადგენილ სტანდარტებთან. ლუგარის ცენტრზე რამოდენიმეჯერ იყო საინფორმაციო, ასე ვთქვათ, შეტევა, რადგანაც ეს პოტენციალი ბევრ ჩვენ მეზობელს არ აძლევს მოსვენებას, თუმცა შედარებით ნეგატიური სიახლე იყო ლუგარის ცენტრთან დაკავშირება ჰეპატიტის, რომელიც, უბრალოდ აბსურდული არის. BBC-ს ჟურნალისტური გამოძიებით მათ მიეცათ საშუალება, რომ თვითონ რესპონდენტებს გასაუბრებოდნენ სახაროვას და გიორგაძეს და ერთი კითხვა დაუსვეს, რომ თუნდაც ერთი მტკიცებულება წარმოედგინეთ იმაზე, რომ აქ რაიმე საფრთხის შემცველი ხდება. მათ თქვეს, რომ ჩვენ არ გვაქვს არც ერთი მტკიცებულება, თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ ეს მტკიცებულებები ზოგადად ბუნებაში არ არსებობს. ჩვენი ვთქვით და ახლა საქართველოს ხარემ ამტკიცოს თავის სიმართლეს. ცენტრის მუშაობის პროცესში, ასე ვთქვათ, ჩართულობა რომ მაქსიმალურად უზრუნველყოფილია, რასაც ასევე ადასტურებს ხშირი ვიზიტები, როგორც უცხოელი ჟურნალისტების, ასევე ბიოექსპერტების, მათ შორის ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მხარდაჭერით, აქედან გამომდინარე, ნებისმიერ დაინტერესებულ პირს, რომელსაც აქვს სურვილი, რომ გაეცნოს ცენტრის მუშაობას, მის გამჭვირვალედ ფუნქციონირებას, იმ კვლევებს, რომელიც ცენტრში მიმდინარეობს, აბსოლუტურად ღია და გამჭვირვალე არის პროცესი.
უშიშროების ყოფილი მინისტრი ნაციონალურ მოძრაობას რევოლუციის ფარულ მზადებაში ადანაშაულებს. ირაკლი ბათიაშვილის განცხადებით სამხედროების პოლიტიკაში ჩართვა გამიზნული კამპანიაა და უფრო შორს მიმავალი გეგმის ნაწილია, ვიდრე წინა საარჩევნო სვლა. ნაციონალურ მოძრაობას გამოყავს თავისი მხარდამჭერი ყოფილი სამხედროები, თავის მხარდამჭერი ყოფილი პოლიციელები და მათ მიერ დადებული ტექსტები სოციალურ ქსელებში, მათ მიერ გაკეთებული განცხადებები ტელევიზიით და ასე შემდგომ გამიზრულია იქითკენ, რომ მოახდინოს ზემოქმედება ჯარზე და პოლიციაზე. მიზანი, რა თქმა უნდა, არის ფარული მზადება, რომელიც ახლა მიმდინარეობს ეგრეთ წოდებული ახალი რევოლუციისათვის, რომელიც მიზნად ისახავს, რომ მასობრივი მღელვარების ესკალაციის ფონზე ასევე აქტიურად იქნას ჩართული ძალისმიერი კომპონენტები, რაც საბოლოო ჯამში უნდა დასრულდეს ხელისუფლების შეცვლით. ფერცვალების მამათა მონასტრის წინამძღვარი ყოფილი მმართველი გუნდის ხელისუფლებაში დაბრუნებას დაუშვებლად მიიჩნევს. ამბობს, რომ მოსალოდნელი საფრთხე ყველამ უნდა გააცნობიეროს. არქიმანდრიტ ბართლომეს განმარტებით, იმის მიუხედავად, რომ პრეზიდენტს შეზღუდული უფლებამოვალეობები აქვს, ოპოზიციის კანდიდატისგან რევოლუციური სცენარის განვითარების გეგმა გაცხადდა. განაცხადა რამოდენიმე დღის წინ ნაციონალური მოძრაობის თუ გაერთიანებული ოპოზიციის კანდიდატმა, რომ ის გამოიყვანს ქუჩაში 100,000 კაცს და ფაქტიურად თქვა, რომ ის პოლიტიკურ პროცესებს ჩაშლის და საზოგადოებას დაუპირისპირდება ისევ არეულობით. წარმოუდგენლად მიმაჩნია დაბრუნდეს ის ხელისუფლება, რომელიც ადამიანებზე ძალადობდა და ადამიანების წამებით იყო ციხეში დაკავებული და გარეთაც, იმიტომ რომ მე მღვდელი ვარ, დავდიოდი ციხეში, იქ ისეთ რამეებს ვისმენდი, რომ ამას გარეთ ვერ ვამბობდი, დიდი პრობლემა მქონდა, იმიტომ რომ ამის დატევა წარმოუდგენელი იყო. ნაციონალური მოძრაობის ზუგდიდის საარჩევნო შტაბის თავმჯდომარე სამეგრელო ზემოსვანეთის საოლქო პროკურატურაში გამოკითხვაზე დაიბარეს. მიზეზი პარტიის მიერ წინა საარჩევნოდ გაცემული ეგრეთ წოდებული საგარანტიო სერტიფიკატებია. ანა წითლიძის გარდა საგამოძიებელ წყობაში 25-მდე ადამიანია დაბარებული. გარანტიის სერტიფიკატი გაქო აღებულიო და იმის თაობაზე გიბარებთო, რომ ეს არის ამომრჩევლის მოსყიდვაო და მე ამ მოსყიდვის თაობაზე ბანკის თაობაზე არ დამიწერია. მე სხვა დაჩაგრული მგონია ჩემი ოჯახი ამ ხელისუფლების და იმის თაობაზე დავწერე. ჩვენ ვიღებთ ვალდებულებას, რომ ადამიანებს, რომლებსაც აქვთ სხვადასხვა სოციალური თუ ასე შემდეგ პრობლემები, ამ პრობლემების მოგვარებაზე ვიქნებით ორიენტირებული ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ და ყველა ეს დაპირება არის საბიუჯეტო ასიგნების ფარგლებში შესაბამისად ნებისმიერი გამოკითხვა ახლა რომელსაც ატარებს პროკურატურა ამასთან დაკავშირებით არის აბსოლუტური აბსურდი და უკავშირდება მხოლოდ საარჩევნო პროცესს. პროკურატურის შუამდგომლობით სააპელაციო სასამართლომ პოლიტპატიმარი ზაზა სამხარაძე გაამართლა. კიდევ ერთი პოლიტპატიმრის თეიმურაზ ნაუჭაშვილის მიმართ კი განაჩენის გადასინჯვის გადაწყვეტილება მიიღო. დეპარტამენტის მორგი შემაჯამებელი გადაწყვეტილების შედეგად 3 დაზარალებულ ზუგდიდსა და ანაკლიაში მდებარე უკანონო ჩამორთმეული მიწის ნაკვეთები დაუბრუნდება. ჩვენს მიერ მიღებული გადაწყვეტილებით 3 დაზარალებულ მოქალაქეს დაუბრუნდა ანაკლიაში მდებარე უკანონო ჩამორთმეული 3 მიწის ნაკვეთი და აღსანიშნავია, რომ უკვე პროკურატურის საქმიანობის შედეგად 171 დაზარალებულ მოქალაქეს უკვე დაუბრუნდა დაახლოებით 59 მილიონი ლარის ღირებულების უძრავ-მოძრავი ქონება. ბრალდება იყო გაზრახ ნაკლებად მძიმე ზიანის მიყენება 118-ის პირველი მუხლით, მომესაჯა 2 წელი. რეალურად მის ამ ჩემი დაკავების და შემდეგ ჯარდების მიზეზი იყო ჩემი პოლიტიკური აქტივობა. იმ პერიოდში ოპოზიციურ პარტიაში ვიყავი და მისი ბოლო რეალური შედეგი ჩემი დაკავებისა იყო ის, რომ 21-26 მაისის და ბოლოს უკვე 26 მაისის დარბევის აქციები. 25 წლის თაკო გამრეკელაშვილის მკვლელობის საქმეზე გამომძიებელი გამოიკითხა პროკურორის განმარტებით, სწორედ ამ მოწმემა მოიღო მკვლელობის იარაღი და არასრულწლოვანიც მისი თანდასწრებით გამოიკითხა. პროცესზე კი დადასტურდა, რომ მკვლელობას ბავშვებით შეესწრნენ. თაკო გამრეკელაშვილი მიმდინარე წლის 13 აპრილს თბილისში ბარნოვის ქუჩაზე მოკლეს.
გაირკვა ის კონკრეტული გარემოებები, თუ რამდენად ბევრი სისხლი იყო, საიდან იქნა ამოღებული დანაშაულის ჩადენის იარაღები, საიდან იქნა ამოღებული ბრალდებულის მიერ დაზიანებული ნივთები. ასევე ამ პირის მიერ არის დაკითხული არასრულწლოვანი მოწმე, ის მცირეწლოვანი ბავშვი, რომელიც არის გარდაცვლილის შვილი და მისი დაკითხვით, ანუ გამომძებლის დაკითხვით დადგინდა თუ რა ვითარებაში შეესწრო ეს მცირეწლოვანი ბავშვი გარდაცვლილის მკვლელობას. აღნიშნა, რომ ნახა ბავშვი, რომელიც იყო მეზობელთან, როდესაც გამოიყვანეს ის გიგა აბულაძე, მან აუხსნა გამომძიებელს, რომ ცოცხალი ნახა დედა. ის არ ამბობს გამომძიებელი, რომ ბავშვმა ნახა გარდაცვლილი. გარდაცვლილი არ უნახავს მას და აღნიშნა, რომ ეს კამათი ეს იყო ჩხუბი და აღწერა. ესე იგი, აქ გარდაცვალების მომენტი, რომ ბავშვი ენახა ბავშვებს, ეს გამორიცხული არ არსებობს. საქართველოში დაკავებული რუსეთის მოქალაქის იაროსლავ სუმბაევის ადვოკატი აცხადებს, რომ მისი დაცვის ქვეშ მყოფს პატიმრობა უსაფუძვლოდ აქვს შეფარდებული. სუმბაევი საქართველოში დოკუმენტაციის გაყალბების, გამოყენების და ცეცხლსასროლი იარაღის უკანონო შეძენისათვის დააკავეს. მოსკოვი კი მას რამდენიმე დანაშაულს, მათ შორის გამომძიებლის ევგენია შიშკინას მკვლელობას ედავება. შიშკინამ რუსეთის რკინიგზაზე ბილეთების თაღლითობის საქმე გახსნა, რომელშიც სწორედ სუმბაევი და კიდევ რამდენიმე ჰაკერია ბრალდებული. სუმბაევი წითელი ცირკულარით იძებნება, უახლოეს მომავალში ქართული სასამართლო 28 წლის ჰაკერის რუსეთისათვის გადაცემაზე იმსჯელებს. ამ დროისათვის დაკავებული პენიტენციურ დაწესებულებაში იმყოფება. აპელაციაში გასაჩივრებული გვაქვს გადაწყვეტილება თბილისის საქალაქო სასამართლოში, რამეთუ სრულიად უსაფუძვლოდ შეუხვარდეს მას სამთვიანი წინასწარი პატიმრობა. ვფიქრობ, აპელაცია იქნება ობიექტური და მიუღებელი. გავრცელებული ინფორმაციით, რაც ვრცელდება ამის ფარგლებში, შემიძლია გითხრათ, რომ ის იძებნება რუსეთის სამართალდამცავების მიერ კიბერდანაშაულისათვის და თითქოს და ის არის ეკვიტანილი იმ გამომძიებლის მკვლელობაში, რომელიც იძიებდა ამ საქმეს. ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტო განათლების სამინისტროსთან ერთად გადამზადების ახალ პროგრამას იწყებს. პროექტის ფარგლებში რეგიონებში მცხოვრები ახალგაზრდები იმ ცოდნას დაეუფლებიან, რაც მათ ვებგვერდის ფუნქციონირების პრინციპებში გაარკვევს. კურსები უფასოა და დედაქალაქსა და კიდევ 9 ქალაქში ერთდროულად ჩატარდება. მსურველებს რეგისტრაციის გავლა დღეიდან 21 ნოემბრის ჩათვლით შეუძლიათ. დღეს გამოაცხადეთ პროგრამა, რომელიც შეეხება ტექნოლოგიების მიმართულებით ასობით ახალგაზრდას გადამზადებას და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, მოიცავს 10 წერტილს მთელი საქართველოს მასშტაბით და მოხდება ასობით ახალგაზრდას გადამზადება ტექნოლოგიების მიმართულებით და ეს არის მართლაც უნიკალური შესაძლებლობა და მათ შორის რეგიონებში რაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ასობით ახალგაზრდა დაეუფლოს ყველაზე პერსპექტიულ სფეროში ცოდნას და რაც ყველაზე კიდევ მნიშვნელოვანია, ამ სფეროში მოხდეს არა მარტო ცოდნის დაუფლება, არამედ კონკრეტული დასაქმებას. ეს არის უნიკალური და უფასო შესაძლებლობა რეგიონში მცხოვრები და თბილისში მცხოვრები ახალგაზრდებისთვის, რათა დაეუფლონ თანამედროვე ტექნოლოგიებს, მიიღონ ახალი ცოდნა, ახალი პროფესია, რომელზეც მოთხოვნა ყოველდღიურად იზრდება არა მარტო საქართველოში, არამედ მთელ მსოფლიოში. ტურიზმის ეროვნულმა ადმინისტრაციამ ელექტრონული ბიბლიოთეკის პრეზენტაცია გამართა, სადაც წიგნების, ბროშურების, პრეზენტაციების და ნაშრომების ფართო არჩევანია წარმოდგენილი. თემატიკა ტურიზმის ყველა მნიშვნელოვან ტიპს მოიცავს, ჩამოტვირთვა კი უფასოა. ეს საშუალებას მიცემს ტურიზმის სექტორში ჩართულ და ტურიზმის სექტორი დაინტერესებულ ნებისმიერ პირს ერთი ფანჯრის პრინციპით მიიღოს მაქსიმალური ინფორმაცია ტურიზმში არსებული ყველა ნაშრომის, ყველა ბროშურის და მარკეტინგული მასალისა და კვლევის შესახებ და ამის მომხმარებლები იქნებიან როგორც სტუდენტები და პროფესორები, ამავდროულად კერძო სექტორის წარმომადგენლები, ის ადამიანები, რომლებიც უცხოეთში ცხოვრობენ, მათ შორის ჩვენი საელჩოები. ტურიზმში ელექტრონული ბიბლიოთეკის აღმოცენება, ესე ვიტყოდი, ძალიან მნიშვნელოვან როლს თამაშობს ტურიზმის, როგორც ქვეყნის ერთ-ერთი მდგრადად განვითარებადი მიმართულების პოზიციაში და როგორც ტურისტული კომპანიის წარმომადგენელი ნამდვილად ვიყენებ, გამოვიყენებ, ისევე როგორც დავნერგავ ჩემ სტუდენტებთან სხვადასხვა საერთაშორისო უნივერსიტეტში და ნამდვილად დღეს სამეცნიერო ჭრილი გჭირდება აი აღნიშნულ მიმართულებას იმისთვის, რომ გაკეთდეს მეტი კვლევა. ბუქარესტში მიმდინარე ბერძნულ-რომაული სტილის ჭიდაობაში 23 წლამდელთა მსოფლიო ჩემპიონატზე ქართველმა ფალავნებმა 2 ოქროს მედალი მოიპოვეს. 55 კილოგრამ წონით კატეგორიის ფინალში ლუგზარ წურწუმიამ რუსი მეტოქე 3-2 დაამარცხა და ჩემპიონი გახდა.
ძიმეწონოსანმა ზვიად პატარიძემ კი ფინალში თურქმეტოქეს 6-5 ძლია და მსოფლიოს ჩემპიონის ტიტული უკვე მე-6-ად მოიპოვა. 23 წლამდელთა მსოფლიო ჩემპიონატზე ბერძნულ-რომაული სტილის ჭიდაობაში დღეს ქართველ ფალავნებს კიდევ 4 მედლის აღების შანსი აქვს. ფინალში ოქროს მედლებისათვის დღეს რამაზოიძე და გელა ბოლქვაძე იბრძოლებენ. დღეს ყველასი ახლა ვრცლად შეგიძლიათ ნახოთ იმედი ნიუზ-ზე, მე ამით გემშვიდობებით 17 საათამდე. დროებით.